დაისევ საქართველოს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ოთარ ჩხეიძის სახელობის სტიპენდიანტები დააჯილდოვეს. შაშან სტიპენდია სულ 300 სტუდენტმა მიიღო, წელს კი თანხას ყოველთვიურად მხოლოდ ერთი ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის მაგისტრანტი ანა ბაქანიძე აიღებს. დაჯილდოების ცერემონიაზე ბაქანიძე სპეციალური დიპლომიც გადასცეს. Უნივერსიტეტის სტუდენტებში ასევე აქტიური გამოხმაურება ჰქონდა ოთარ ჩხეიძის სტიპენდიის დანიშნვისადმი გამოცხადებულ კონკურსს. ძალიან ბევრი კონკურსანტი მონაწილეობდა და ზოგადად მე პირადად გვაყოფილი ვარ ჩვენი სტუდენტების დონიდან. ვარ ძალიან ბედნიერი და გახარებული, იმიტომ რომ ბევრ კარგ კონკურსანტს შორის შემარჩიეს და ვარ მადლობელი ჟიურის ამისთვის. თუმცა ერთგვარად ვარ ანგარიშვალდებულიც უკვე ამ ნიჭიერი და დიდი შემოქმედის წინაშე, როგორც მისი სახელობითი სტიპენდიის მფლობელი.